გამარჯობა, ეს ღამის პრაიმ ტაიმია და მე ანი ჩირაძე ვარ. დღეს 22/02/2022-ა. წლის მეორე თვის, კვირის მეორე დღე. და ამბობენ, რომ ეს ზუსტად ის უიშვიათესი თარიღია, როცა სურვილს თუ ჩაიფიქრებ, ოღონ ძალიან თუ ჩაიფიქრებ, აუცილებლად აგვიხდება. ჩემი აზრით, თუ 22/22-ზე მოასწრებთ ჩაფიქრებას, აი სადაც დახედავ და 22/22 იქნება, ეს სურვილი აი გრიალით ასრულდება. ვისაც ამის ჯერა სასწრაფოდ ჩაიფიქრო სურვილი, იმიტომ რომ დღევანდელი დღის დასრულებამდე სულ ცოტა დრო რჩება. ავთო, რა შვები? მე ჯერანი თავი დავანებე 2 წუთი არ ვარ. უნდა დაწერო? მაშინ არ ვიცი, მე უნდა დავწერო. თუ არა ჩვენ სტუმრად ყავს ნუმეროლოგი ვენგო და გადმოვალთ თქვენთან კითხვით, რომ იქნებ აგვიხსნათ, რატომ არის ეს თარიღი ასეთი მნიშვნელოვანი? ჯერ პირველში გილოცავთ, იმიტომ რომ უნიკალური თარიღის მომწრე გავხდით, ხო? ეს ყოველთვის არ დგება და საკმაოდ დიდი დრო ჭირდება, რომ ესეთ ცარკისებურად განლაგდეს ციფრები, თანაც 6-2-იანი. ეს დღე ნამდვილად ძლიერ ენერგეტიკას ატარებს და გარდა იმისა, რომ ჩვენ უნდა ჩავიფიქროთ აი ამ დროს სურვილის სწორად და ეს არის აუცილებლად მზაობა. ადამიანი თუ მზად არის, ის ნებისმიერ დღეს მიიღებს სასურველს. და სწორად ჩაფიქრება სურვილის ასაკში. სწორად ჩაფიქრება მდგომარეობს ამაში, რომ სამყაროს უნდა განუცხადოთ, რომ მე მზად ვარ, ჩემს ცხოვრებაში მივიღო, ხო, ძირთად ადამიანებს რა უნდათ? ჯანმრთელობა, ფინანსები, ურთიერთობა. ამაზე დგას ძირითადად. და ეს ყოველ დღეს შეგვიძლია ჩავიფიქროთ და არ დაველოდოთ რაღაც ციფრს? არა, ყოველ დღე არა, ყოველ დღე უნდა ვაკეთოთ ჩვენი მიზნისთვის რაღაც, რაც გვინდა, მაგრამ ჩაფიქრებისთვის ყოველთვის პერიოდები უნდა შევარჩიოთ. აი 22/02 ესეთი პერიოდია. რა უნდა ვქნათ იმისთვის, რომ ის ჩაფიქრებული სურვილი აგვიხდეთ? დღეს 22 საათსა და 22 წუთზე თუ უკვე არ დადგა, გამგონ. ხო, სწორად, ხო, 22/22. სიამდეში თელ დღე მოქმედებს, მაგრამ უბრალოდ სიმბოლურად ესე უკეთესი არის. ფული მოდის, შემოსავალი იზრდება. ეს შეგვიძლია დავწეროთ 5 ლარიანზე, იმიტომ რომ 5 ეს არის ფინანსების იუპიტერის ციფრი და შესაბამისად საფულეში უნდა დავკეცოთ, ოღონდ უნდა დავკეცოთ მხოლოდ 2-ად. მეტი ნაწილი გაქვს 5 ლარიანი, მაგრამ ასლი უნდა იყოს, ხვდები, ჩაკეტილი არ უნდა იყოს ეს ფურცელი. დავწერთ, დავხურავთ და მოვათავსეთ საფულეში. ძალიან ცოტა დრო დარჩა, 5 ლარიანები თუ გაქვთ ამოყარეთ და დაწერთ. 1 დოლარიანი და 2 დოლარიანი. ქართულ მოტივებზეა ეს აგებული და ანუ მხოლოდ ქართ მართმადიდებლებისთვის არის, ანუ ეს მოქმედება. უმეტესობა ეხა ჩვენი მაყურებელს მიხედვით ესე ჯობია, მაგრამ ისე რა თქმა უნდა დოლარი პირველ რიგში ფინანსების სიმბოლოა. ხო, რა დავწეროთ ხო ხარ? ფული მოდის, შემოსავალი იზრდება. თქვენი პოსტი წავიკითხე. ეს ჯადოსნური ღამე იქნება მომასწავებელი იმისა, რომ პანდემია დასრულდება. რაზე დაფუძნებულია ეს ყველაფერი? ნახეთ, პანდემიის ძირითადი მომენტი, რასაც თვლი რომ მნიშვნელოვანი, ეს არის ადამიანების იმუნიტეტი, ხო? თავდაპირველად ძალიან დიდი შიში ქონდა საზოგადოებას ამ ვირუსის მიმართ, მაგრამ როდესაც ეს შიში უკვე ნელ-ნელა გადაილახება, ნელ-ნელა ჩვენ ამას ვითავისებთ, ხო? შესაბამისად ეს ყველაფერი დაბლადადის და იმდენად დიდი ენერგეტიკული ნაკადი შემოდის, რომ კაცობრიობისთვის ეს არის ძალიან დიდი საწყისი. აი ერთგვარი ჩეკპოინტი არის კაცობრიობის, იმიტომ რომ ესეთი რაღაც აღარ განმეორდება ძალიან დიდი ხანი და უნდა გამოვიდეს. ანუ დღეიდან იწყება პანდემიის დასასრული. პანდემია მიდის უკან და უკან. ბატონო მიშა, საერთოდ ასტროლოგიის ხსენებაზე ყოველთვის თვალწინ დამიდგება ხოლმე თქვენი სახე, რატომღაც, იმიტომ რომ პიონერებს ჯანდებით. პიონერებს ჯანდებით, ესე ვთქვათ, ასტროლოგიაში და ასოცირდებით აი ამ ყველანაირ თქვათ მიმოხილვასთან, სხვადასხვა წინასწარ მეტყველებასთან, რა წლებია სულ გიყურებთ ეკრანზე, კითხულობთ გაზეთებში. 22/22-თან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი მოსაზრება. აი, ცა მართლა იხსნება? მოდი ესე ვთქვათ რა, ჩემო კარგებო, ყოველთვის მართავს სამყაროს ენერგია, ხო? სხვადასხვა სახის ენერგიას აქ ადგილი. არის მომენტები, ხა ჩვენ კარგად ვიცით, სპორტსმენებმაც, მუსიკოსებმაც, ყველამ კარგად ვიცით, რომ არის დღეები კარგი, არის დღეები ცუდი. რაღაცა ზოგჯერ არ გამოდის, ზოგჯერ რაღაცა გიშლით ხა, ზოგჯერ რაღაცა გეგონებათ, აი გაფრთიანებთ, ხო? რა ხდება? ენერგიებია, უხილავი სამყარო არსებობს, რომელსაც ჩვენ ვერ ხედავთ, მაგრამ ის შედგება ენერგიისგან, ხო? ეხლა ამ წუთას რა ხდება სამყაროში? ეხლა რა ხდება? აი ეს და ამას, ესე იგი, ეხლა მოდის საოცარი აკუმულაცია სასიკეთო ენერგიის. რატო? ასტროლოგიური კუთხით. მზე შესულია თევზების ზოდიაქოში, სადაც მას დახვდა გამარჯვების მმართველი პლანეტა იუპიტერი. ეს ორი დიდი მანათობელი და პლანეტა ერთად რო ხდება თან თევზების ზოდიაქოში, რომელიც ეზოთერულ ოკულტურ სფეროს, რელიგიურ და ფილოსოფიურ სფეროს მართავს, ეს უკვე დიდი მოვლენაა, ეს უკვე დიდი ენერგიაა, კარგი, რომელიც მოდის სამყაროდან და დედამიწაზე, ეს ერთი. ეხლა მე ვერ გეტყვით მაინდა-მაინც რომ ორიანები
იდეალური რამ არის. ჯობია შეიძლება სხვა რიცხვების წყობა უკეთესი იყოს, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს 6-2-ანი. 6-2-ანი რას ნიშნავს? საერთო ჯამს გვაძლევს 12-ს. 12 ნიშნავს 1 + 2. ეს გვაძლევს ჯამში 3. 3 არის საკრალური უფრის რიცხვი. ეს არის სამება. პანდემია მართლა დამთავრდება ბატონო. ერთხი მაგას ცოტანუ ჩქარობ. ესე იგი სამყაროდან მოდის ძალიან პოზიტიური ენერგია, ღვთიური პოზიტიური დადებითი, ხო? რას ნიშნავს დრას რომ? ეს არ ნიშნავს იმას რომ ჩვენ სხვა დროს არ შეგვიძლია ამ რიტუალის ჩატარება, ან ლოცვა, ხო? თვით შეიძლება და სიყვარული თუნდა იცხოვრო მუდმივად, მაგრამ არის დღეები, როდესაც ეს პოზიტიური აკუმულაცია ენერგიისა ორმაგდება და ამ მომენტში იგივე ლოცვა იგივე ჩათქმა, იგივე ოცნება, ან იგივე რიტუალის ჩატარება გვაძლევს ორმაგ ეფექტს, ორმაგ ძალას. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ. რამდენი სურვილი შეგვიძლია რომ ჩაუთქვათ ბატონო? ეს უკვე ჩემოკარგება, რადგან ჩვენ აღვნიშნეთ. რიტუალია თქვენ რას გვირჩით? აი თუნდაც არა, რიტუალის ოსტატი აგერ არის, მე არ ჩავერევი მაქსფეროში, მაგრამ მე მაშინაო რადგან საბოლოო რიცხვი გვაქვს ჯამში 3. 3 იქნება ყველაზე კარგი ჩათქმა. ეს ერთი. და მეორე ცერტი, პანდემიასთან დაკავშირებით იმ წლის ბოლოს მე ჯერ კიდევ გამოაცხადე, როგორც კი შემოვა ვეფხვის წელიწადი, დაიწყება შესუსტება პანდემიისა. ეს ახლა მოიხსნა, რეალურად იხსნება და ახსნის კი მიმართა, ახლა მარს პლუტონი შეერთება გვაქვს, ამიტომ ცოტა ხანი გრძელდება, მაგრამ ესეც მალე მოიხსნება და შესაბამისად ნელ-ნელა დაიწყებს შესუსტება, თუმცა მე ასე არ ვარ, რომ 22-ში დამთავრდება. არა, ეს იქნება შესუსტებას ფაზაში და გვეშველება. ჩვენ აუცილებლად გვეშველება, თქვენ ამას დაენახავთ გაზაფხულიდან, გაიხსნება საზღვრები, იმიტომ რომ ერთ-ერთი მართველი ამ წლის არის გამარჯვების და მეგობრობის და ასევე ურთიერთობების, უცხოელებთან ურთიერთობების პლანეტა იუპიტერი. საზღვრებიც გაიხსნება, კონცერტებიც გვექნება, ყველაფერი ნელ-ნელა წავა წინ, მაგრამ საბოლოო დამთავრდება 2023-ში, როცა მოვა კატის წელიწადი, იმიტომ რომ პანდემია ოფიციალურად გამოცხადდა ვირთხის წელიწადში და საბოლოოდ აი ვირთხას მოუღებს ბოლოს კატა 2023-ში. აი ამიტომ პანდემია ჯერ ესე ბოლომდე არის პობა, მას ინერციული ძალა აქვს, მაგრამ უკეთესობისკენ რო წავა ცხოვრება, თქვენ ამას უკვე დაინახავთ, ცოტა გვექნება პატარა კიდე პანდემიური ელემენტი ოქტომბერ-ნოემბერში, მაგრამ ეს უკვე უფრო კუდის მოქნევას გავს, ვიდრე რაღაცას. დიდი მადლობა გიორგი, რაღაცის თქვა გინდოდა მე მგონი. ბატონ მიხელს დაუსმევ ასე შეკითხვას, რამოდენიმე წლის განმავლობაში სხვადასხვა შოუში როდესაც ვიყავი, ორჯერ იყო შემოსული ეს ადამიანი და ორივეჯერ მითხრა ამ პროექტებში რომ მე ვერ მოვიგებდი, ვერც ერთს და ვერც მეორეს. ასტროლოგიურად. ასტროლოგიურად, ზუსტად ეს იყო პირდაპირ ეთერში, ვერ მოვიქულები ამ ყოველივეს და მე არ მახსოვს, მაგრამ ალბათ ორივე პროექტი მოვიგე. ალბათ იყო, მაგრამ მე პასუხს გავცემ, პრობლემა არ არის, ძალიან მარტივია. მაშინ მე შემიძლია მოუყვანო 10 ადამიანი, ვისაც უთხარი რომ მოიგებს და მოიგო. და თან იმას არ ჯეროდა რომ მოიგებდა ეს ერთი. არა, ესეთი დამთხოვები არ ვთქვი, ორ პროექტში ვიყავი, სხვა 10-თან 10 წლიანი ხაობა იყო ორივე. მასე შემიძლია 10 პროექტზე მოგიყვანო ადამიანები. გასაგებია, მაგრამ ნუ ჩემში, ანუ ხო და მაგის გვამიდან, ჩემ შემთხვევაში ესე იგი თქვენ მასტროლოგია არ გაამართლა ამისას. არა, მარტო ასე არ არის. ხა აგიხსნე, ასე გამოვიდა. აგიხსნე. როცა შენ მე მეუბნები რომ ვარ ტყუპები, მე გეუბნები იმ პერიოდში, შენ პერიოდი გაქვს ცუდი. ვერ მოიგებ. მაგრამ მე ხო არ ვიცი შენი პირადი ჰოროსკოპი. იქნებ შენ იმ პირად ჰოროსკოპიდან გამომნარე იმ პერიოდში. მე არც მიკითხავს თქვენთვის, მე ზოგადად მე ამიტომ მე გიხსნი რა შეიძლება ყოფილიყო მიზეზი. ორივეჯერ? ორივეჯერ კი 10 ჯერ იქნება. 10 წელიწადში ან სხვადასხვა წელიწადში. 10 ჯერ იქნება, თუ კი 10 ჯერ იქნება ეს მიზეზი, თუ მე პირად ჰოროსკოპს არ ჩავხედე და შენ იმ პერიოდში შეიძლება ეგ გიზის გამარჯვების პლანეტა იუპიტერი პირად ჰოროსკოპში, რომელსაც მე არ ვიცნობ, მაგრამ ზის პოზიციის მიხედვით, რომელსაც ჩვენ საუბრობთ, იმიტომ რომ ზოდიაქო ნიშანი არის მზე, ის პერიოდი გაქვს ცუდი, მაგრამ თუ იმ დროს იუპიტერი ყავს შენ იმ ზონაში, ის მოქცემს გამარჯვებას. მე ვთვლი ახლა თქვენ არ გეწყინოთ ეს თქვენი საქმიანობა, მე ვთვლი რომ ზოგადად აი ასტროლოგია, მკითხავები, მოლები ეს ჩაკრებზე რომ მუშაობენ, ეს არის უდიპლომო თანამშრომლების სხვადასხვა სფეროში. არა, არა, მე ვიტყვი. მე რაღაც კითხვა დამიწყეს, მე დავიწყებ საუბარს თუ შეიძლება და მე უბრალოდ ერთი რაღაცა პატარა ჩემი ისტორიის მოყოლა მინდა, როდესაც ყველას გვიდგება ცხოვრებაში ის პერიოდი, როდესაც რაღაცა აი ხრამთან დგახარ ადამიანი და ეკლესიაში ვინც დადის, ყველა მიხვდება ამას, როდესაც მიდიხარ და უფალსთხო ყოველთვის, აი უფალო გადამარჩინე, უფალო დამეხმარე და არანაირი გზა გამოსავალს ვერ, ეს წმენის ბრალი, ანუ წმენაში ხარ სუსტი. და ამდენს ჩდებიან ესეთი ვითომ კეთილი მსურველი მეგობრები, რომლებსაც მიყავხარ ასტროლოგთან, იმ ჩაკრებზე, მკითხავთან, მოლასთან. დამიჯერეთ ხალხო, ეს არის სრული ხრამში გადავარ. ჩემი პოზიცია ესეთი. ამ ხრამში თუ გადავარდი, მანდიდან გამოსვლა, ეხლა რასაც ყვებიან, არის ძალიან რთული.
მე გეუბნებით ერთ რა. მე მინდა უბრალოდ მაყურებელს მიმართო როგორც ჩემი პოზიცია, როგორც ერთ-ერთი სტუმრის. არასწორი პოზიცია, არ გეთანხმები. მე მინდა უბრალოდ ვთქვა, რომ ხალხო, არ გინდათ ეს გზები. წადით ეკლესიაში, იწამეთ, უფლის სახლში მიდით და ყველაფერი კარგად იქნება. არც ასტროლოგია, არც კარტი, არაფერი არ გიშვებით. აბსურდია. წარმოდგენა არა გაკ ასტროლოგიაზე საერთოდ. სამწუხაროდ თქვენ ორჯერ მითხარით ასტროლოგია გონია დღესაც რო გისმენ გონია ნათელ ხილვა და გონია წინასწარმეტყველება მე არ მიდი ახლა დავაშიე შენ პირადი რუკა გაგიკეთებია როდისმე ასტროლოგთა რისთვის მიდიხარ ანუ თუ გიდგენ შენ პირად ჰოროსკოპს თორმე თვარე უნდა შევიდეს სადღაც იქიდან უნდა გამოვიდეს იმიტომ რომ შენ დღეს უნდა ხარჯო თანხა წარმატებული დღე კონდეს და შემდგომ რაღაც უნდა წახვიდე იქ რაღაც გააკეთოს იქეთებს ხალბატონ ხათუნა რაღაც წარმოდგენ არა ასტროლოგიაზე ვაფშე დაიბეჭდი უთანხმოება ასტროლოგთა ჩემი დახმარება და არც ადვოკატობა არ სჭირდება მაგრამ ვინაიდან მეც ასტროლოგი ვარ და ეს ჩემი პროფესიული თავმოყარეობის ამბავიც არის მე გეტყვით რომ ესე იგი თუ ბატონმა მიხეილმა თქვენ პირადი რუკა არ შეგიძლიათ როგორც უკვე ბრძანა თუ ადამიანი პირად რუკას არ ადგენს და იქამდე ვერ ადგენს სწორპასუხს მაშინ იმ ადამიანმა არც უნდა თქვას მომავალში რა გენი შენ ეს ცოტა სხვა საკითხია მაგაში რაღაც ნაწილობრივ გეთანხმებით მაგრამ ალბათ თქვენ ვერ მიხვედით იმ შენ თვითონ კითხე მე მომეძილა აბა მე მოვედი გითხარი თქვენ იყავ ჩემოსული როგორც სტუმარი ასტროლოგი რომელმაც თითოეულ მონაწილეს ჩამოგვიყალიბა სამომავლო პერიოდის გეგმები. ნუ ალბათ სავარაუდო ის ჩამოგვიყალიბა. ოჯერ სავარაუდო. ოჯერ არასწორი სავარაუდო. სავარაუდო და თან პირადი რუკა არ გაკეთეთ. ამისი გაკეთება არის მართლა ბოლოსაკმე. მე სხვათაშორის თქვენთან ვარ, ნაპყოფი ძალიან ადრე. ჩემთან? კი, ძალიან ადრე. საერთოდ არ მახსოვხართ? ნუ არავის არ გახსოვართ, გადავიდეთ. არა, გიორგი, მე თქვენ გიცნობთ ტელევიზიიდან და მე ვარ თქვენთან ძალიან ადრე ნაპყოფი, ეს ცნობილ ტელეწამყვანთან ერთად. რომელ ტელეწამყვანთან? ნუ ვერ ვიტყვე ხა, იმ ადამიანს არ უნდა ამ სახელში. არა, ვერფასო, თქვენ რო ჩემთან ყოფილიყავით, მე შესანიშნავად მეხსოვმებოდით, იმიტომ რომ ყველა ვინც იყო ჩემთან. ბატონ მიხეილსაც არ ახსოვს, რომ ორჯერ მითხარო პროექტს ვერ მოვიგებ. არა, ეხლა თქვენ საშინელ თქვენ სამბოთი. არა, რა ძანე. საშინელ თქვენ. რატო გონიათო თქვენს? იმიტომ რომ ვინც ცნობადი სახეები არიან და ჩემთან ნამყოფი არიან, აბსოლუტურად ყველა მახსოვს. იმიტომ რომ დასაწყისში ვთქვი, რომ გონიათ დადებითზე არის საუბარი და ის უნდა მიმართო. არ ხართ თქვენ ჩემთან ნამყოფი. ეს ეკლესიის კიდე რა იცი გასარკვევია, შენ ეკლესიაზე რო იძახე, ეკლესია და ასტროლოგია ერთიანი სისტემა იყო საუკუნეების განმავლობაში საქართველოში. არ ვიძახეთ ასტროლოგია, ასტროლოგიას აღიარებს ყველა მაგას პირადი იმზე რაღაც მთვარე შევიდა და დაანიშნა. მოდი შენ ჯერ პირადი რუკა გავაკეთო ჩენი და მე ვილაპარაკოთ, მოდი რა. მე ერთხელ დავუშვი ეს შეცდომა, მართლა ჩემთვის მე ვიძახი ჩემ პოზიციას, ჩემი გამოცდილები. ჩემ ახლა ხო შედიხარ ახალ რეალიტი შოუში პრაიმ ჰაუსში. გეუბნება ადამიანი ცადოთ გავაკეთოთ და არა, საქმე რა იცი, კაცს როგორ შეუძლია რაღაცა თქვას, როცა არ იცნობს. როგორ არა მე სფეროს არ იცნობ შენ არ იცი ჩახედული არა ეს იგივეა იცი რა ექიმს რო უთხრა რომ შენ ერთხელ ცუდა მიკურნალე და არა გაგუფლება რომ უკურნალო პირადი ჰოროსკოპიც გამიკეთეს პირადი ეს მოლაც იყო ჩაკრებზეც ერთ-ერთი ცნობილი ქალბატონია უბრალოდ არის შენი შოუ ბიზნესი იმასთან დადის და და ვინ არის ამისთანა მე არ ვიცი რა შოუ ბიზნესი გაღუპა რატო აი რა გაუკეთა ხალხმა ნივთები მიუტანე ძვირადღირებ უბრალოდ ვერ ვიტყვი სახე ძვირადღირებული ნივთები მიგდოთ. რატომ მიუტანეს? არ, მაგას გიხსით, ჩემ ცხოვრებაში იყო ისეთი მძიმე პერიოდი, როდესაც წმენაში არ ხარ, ესე იგი, ძლიერ და ეკლესიიდან ეუბნები, რომ შეგიშველის მოვა. არა, უფლება კიდე ერთხელ ვიმეორებ, ამ ორი შემთხვევისთვის თუ იყო, მე გეუბნები უფლი სახლში წავა. ამის შემდეგ მთელი ამხელა ეზოთერული მეცნიერება, რომელიც 40 საუკუნე არსებობს, ამის საწინააღმდეგოდ გამოვიდეს და თან სხვებს უთხრათ, აქ არ ჩაეხედოთო ეს მოტყუება. და თქვა, ანუ ესე იგი თქვენ იძახით იმას, რომ უფლის სახს რადგან ვიძახეს, არ არის რეკლამაა ეს თუ როგორ არის? მოიცა ასტროლოგია შენი აზრით უფალმა არ მოიტანა? ვინ მოიტანა? ასტროლოგიას ვაღიარებთ, მეგონებს თვარე შევიდა იქ და ადამიანებს მიუთითებ რა უნდა აკეთო. არა, გიორგი, შენი ერთი გამოცდილება არნიშნავს, რომ ყველა ასტროლოგი ერთნაირია და შენი პირადი ცუდი გამოცდილება არნიშნავს იმას, რომ ყველა ასტროლოგი ცდება, თუმცა მე ვიძახი ჩემ პოზიციას. ეს ადამიანი არ არის დაბადებული ამისთვის და რატომ მოახერხებს ეს ხალხი? ნუ არჯერა თავისი აზრია. თუმცა ბევრი შოუბიზნესმენი რომ ყველა განსხვავებული აზრი ჰქონდა, ეს ფუნქცია სხვა არის და ხა ნუ დავაძალე. ბევრი შოუბიზნესი არის ღმერთი და უფალი, უფლის სახლი. ღმერთის მოტანილი ასტროლოგი
ასტროლოგია, რომელიც შენ არიცი და მის საწინააღმდეგოდ გამოდის. არიცნობ ასტროლოგიას და ნუ გამოდიხარ საწინააღმდეგოდ. ეს ის გაგაცვართ მე ვინ ვარ და რო გითქვამთ ეს. უფლება არ აგა გესმის, იმიტომ რომ არიცნობ. დავიღალე უაზრო დებატებში გადავიდე. გასაგებია, მორჩეთ, მორჩეთ ამ დებატებს, ბატონო მიშა, ნუ გიორგის სკეპტიკური განწყობა ცოტა ხეთ გვერდით გადავწიოთ და ბევრი შოუ ბიზნესის წარმომადგენელი დადის თქვენთან. და შეიძლება ითქვას, რომ ხო, არა მარტო, ბევრი ცნობადი სახე და მაინტერესებს რამდენად ითვალისწინებენ გიორგისგან განსხვავებით იმ რჩევებს და რამდენად დიდია მათ წარმატებაში ხელი წვლილი და ასტროლოგი. სამწუხაროდ ბევრი, ამიტომაც ქვეყანა წინ ვერ მიდის და ვერ სწავა დითხანს კიდევ, იმიტომ რომ იქ სადაც უნდა იყვნენ და თავრობას გულისხმობ ამ შემთხვევაში ძალიან ცოტანი არიან. რაც შეეხება შოუ ბიზნესის ხალხს, მათ ძალიან კარგად იციან. ჩვენს გადაცემაზე რა ვიტყვით? პირველ თებერვალს გავედით ეთერში. პირველ თებერვალს გახვედით ეთერში. მერწყული ზოდიაქოს ნიშნით ხარ დაბადებულები, ჩემო კარგებო. ესე იგი, თქვენ უნდა გქონდეთ სულ რეფორმატორული სულისკვეთება. მერწყული არის სიახლეების მომტანი, რეფორმატორი, ორიგინალი და რა თავარია? მერწყულმა მოიტანა ასტროლოგია ამ სამყაროში. ამიტომ თქვენი შემთხვევითი არ არის დაინტერესება იგივე ასეთ თემატიკით, ეზოთერული თემატიკით, ასტროლოგიური თემატიკით და მე ამიტომ ვფიქრობ, რომ დამდარა იქედა რომ ფარველი ანგელოზი სწორედ ერთი კვირა უკვე რაც გადმოვიდა თქვენ ზოდიაქოში მერწყულში 15 სექტემბრამდე მაინც აქ იქნება სელენა ეგრეთ წოდებული თეთრი მთვარე მე იმედი მაქვს რომ თქვენ შემოგთავაზებთ უამრავ ერთი მეორეზე საინტერესო ორიგინალურ და არასტანდარტულ გადაცემებს რაც იქნება თქვენი მთავარი წარმატების მომტანი და რაც თავარია მერწყული ეს არის სოციუმის ნიშანი საზოგადოების ნიშანი თქვენ უნდა იმუშაოთ საზოგადოებაზე საზოგადოებისთვის შეკეთებას გადაცემა მისთვის საინტერესო თემატიკებზე აი მაშინ ნახეთ რამდენად წარმატებულები იქნება და გარანტირებულია რეიტინგი ე ბატონო ავტო სცენაზე გამოვიდა პირველად გავბედე და აი აქ დავდექი მოდი ავტო გისმენთ აბა არა მარტო ცნობილი ადამიანები, ანუ ძალიან დიდი ზეგავლენის მქონე ადამიანები, ეს პოლიტიკოსები, აი ყოფილი ამერიკის პრეზიდენტი როლანდ რეიგანი, ანუ არც ერთ თარიღს პირადი ასტროლოგის გარეშე არ ნიშნავდა, მარგარეტ ტეჩერი ხო საერთოდ სახელმწიფო ნიშნულობის თემებს წვიტავდა, აი ქალბატონო ხათუნა აი ესეთი ადამიანები, ესეთი ზეგავლენით, რატომ არიან ესეთი დამოკიდებულები პირად ასტროლოგებზე? აი რეიგანზე ვთქვათ, რომ საიდან დაიწყო ეს პირველად? მისი მეუღლე იყო ასტროლოგიით გადაცებული ქალბატონი, ყავდა პირადი ასტროლოგი, რომელმაც უთხრა, რომ ამა და ამ პერიოდში შენს მეუღლეს სიცოცხლისათვის საშიში პერიოდი აქვს და უთხარი გააფრთხილე. Ну, გააფრთხილა რეიგანმა, აი ეს როგორც ჩვენმა ძვირფასმა გიორგიმ მასხარათ აიგდო სასაცილოდ მიიჩნია და მერე მოხდა ის რაც მოხდა ხო რა თქმა უნდა თქვენ ერთი წამი თქვენ გინდა თქვენი თავის გამარ მასხრათ რა შუაშია მე მაქვს ჩემი პოზიცია რა შუაშია მას მოგვატინებთ გიორგი თუში ეს რა ერთი წუთი ესე იგი ამ კაცმა გაიცინა და წავიდა იქ სადაც უნდა წასულიყო და მოხდა ის რომ მას ზუსტად იმ დღეს ზუსტად იმ საათზე თავს დაესხნენ უბრალოდ ის გადარჩა ну ეს ესე ეწერა და გადარჩა ამ დღის მერე ის ყოველთვის თავის არამხოლოდ პირად თემებს არამედ სახელმწიფოებრივ საკითხებსაც სწორედ აი ამ ჯოან კუეგლისთან აგვარებდა ქალბატონო ხათუნა თქვენ თუ ყოლიათ ქართველი პოლიტიკოსები მაგალითად თუ მოუმართავთ თქვენთვის მოუმართავთ მოდით რა ხა გვარებს ნუ მომთხოვთ არა გვარებს არ თხოვთ უბრალოდ მაინტერესებს მოუმართავთ პოლიტიკოსი არ ვარ მაგრამ აი ვთქვათ ჩემი კარიერა ან ჩვენებები ან ვთქვათ დაგეგმილი პერიოდი, როცა კოლექციებს ვაკეთებ. ავთანდილი ყოფილა ლომი, სრულიად ამართლებს ამ ლომურობას, მე ვფიქრობ. მისი გემოვნება, მისი ესთეტიკა ლომის თვისებების მიხედვით იმართება, ეს ძალიან კარგი რამ არის. ასევე საინტერესო აქ მარსის მდებარეობა, მარსი რომელიც ვერძის ნიშანშია. პირდაპირ მარსი აქტიობებს განაგებს, პირდაპირ უბიძგებს ამ ადამიანს რომ იყოს პირველი, იყოს აქტიური, იყოს სულ მუდამ დაამოდროულად ძალიან სამართლიანი. იმიტომ რომ ვერძის ნიშანი სამართლიანობის ერთ-ერთი ძალიან გამოხატული რაღაც თვისებებითი გამოირჩევა ხოლმე წარმატება მოაქვს ყველაფერს რაც იქნება ორიგინალური, სხვებისაგან განსხვავებული. არა შაბლონური და თავისუფალი სტილი, ვინაიდან თქვენი წარმატების პლანეტა არის იუპიტერი, დგას მერწყულის ნიშანში, რომელიც არის ტოლერანტული, თავისუფალი, ორიგინალური
ფიზიკალური ცოტა მოგიჟიანო, განსხვავებული, აი ესეთი რამ, და თქვენ რომ შემოქმედებაში ბრძანდებით, შემოქმედი ადამიანი რომ ბრძანდებით, თქვენ ამით თქვენს პრობლემურ ნაწილს შესანიშნავად ამუშავებთ. მადლობა. დიდი მადლობა. თქვენ პირადი რუკი ცხოვრობთ, ესე თქვენი, თქვენი პირადი რუკი და არა ის რომ ვიღაცა ფენზია ვიღაცა ქეჩები. ეს არის დამოკიდებულს, მე მქონდა რამოდენიმეჯერ მცდელობა, მე თითქოს ვიციკლებოდი ამაზე. ჩაციკვლა ძალიან ცუდია. ყოველდღიურად მე ამას არ ვამოწმებ. ვაძლევ სამყაროს იმის საშუალებას, რომ სურპრიზებიც მომიწყოს. ამის კორექტირება შეიძლება, აუცილებლად უნდა მიუყვეთ რაღაც მოცემულობას. კორექტირება შეიძლება. სწორად თუ მიუდგები რაღაცა პრინციპებს. ანუ მუდმივად უნდა ვიმუშაოთ ამაზე. მუდმივად ვერაფერი ვერ მუშაობს, მუდმივად მუდმივი არის სამყარო. ისიც კითხვის ნიშნის უფეროში არის, რამდენად მუდმივია ეს სამყარო, რა ვიცი. ეკლესია, ქალბატონო ხათუნა, რატო არ აღიარებს ესე აქტიურად? მე მაგალითად მორწმუნე ადამიანი ვარ, დავდივარ ეკლესიაში, ნაკლებად მჯერა ესეთი რაღაცები. ჩემი ეს პირადი მოსაზრება. თავდაპირველად ეკლესიას მიუღებლობა არ ქონდა ასტროლოგიის, მეცსაც ვიტყვი. რელიგია პირდაპირ იმეორებს, ანუ ქრისტეს ცხოვრება არის ალეგორიული მოთხრობა, მზე როგორ მოძრაობს თავის ტრაექტორიაზე, რომ 23 დეკემბერს ის თავის ხილულ გზაზე ჩერდება ერთ კონკრეტულ გრადუსზე, 3 დღის მანძილზე არ იძრის იმ გრადუსიდან და შემდგომ მესამე დღეს 25-ში ის ამოდის უკვე 3 გრადუსის იქით და აგრძელებს სვლას. აი ზუსტად ეს ალეგორია არის გამოყენებული ქრისტეს 3 დღით გარდაცვალება და შემდგომ აღდგომის თემაში. და კიდევ დავძენ, რომ ეს ყველაფერი ხდება ჯვრის თანავარსკვლავედზე. სადმე სხვაგან კი არა, ჯვრის თანავარსკვლავედზე. ხატიასთან მინდა გადავიდე. ჩემთვის ასტროლოგია, ნუმეროლოგია, ეზოთერიკა, ეს არის მეცნიერება, რომელსაც მე მჯერა, რომელსაც მე მიუყვები და მე ვარ ჩვეულებრივი მართმადიდებელი მორწმუნე, რომელიც ასევე მარხვებსაც იცავს, ეკლესიაშიც დადის, მაგრამ სჯერა მეცნიერების. მე ამას უდგები არა როგორც დამოკიდებულებას, არა როგორც მეორესთან არ მოდის ხატია კონფლიქტი. აბსოლუტურად არ მოდის ჩემთან არანაირი ინტერესთან. არავინ არ მიკრძალავს, ეს ჩემი არჩევანია და არასოდეს არ უთქვამს მამაოს, რომ ეს არის რაღაცა მიმართულება, რომელიც სარწმუნოებას ეწინააღმდეგება. ეს არის მეცნიერება. ჩვენ ხო სხვადასხვა ჩემთვის მე ვამბობ ჩემს აზრს და მე პირადად ვარ ერთი ადამიანი, აი ხა მე გიორგი ძალიან მიყვარს და გიორგის აქვს ცუდი გამოცდილება. მე პირიქით სულ კარგი გამოცდილება მაქვს. არ ვიცი ეს დამთხევა, არ ვიცი ეს უბრალოდ ესე ემთხვევა, მაგრამ მე პირადად, როდესაც სამსახურიდან წამოვედი, კონტრაქტისთვის უნდა მომეწერა ხელი და დილას მივდიოდი კონტრაქტზე ხელის მოსაწერად და რადიო ეთერში ბატონმა მიხეილმა თქვა, რომ დღეს ლომებო, არავითარ შემთხვევაში არანაირ საბუთზე ხელი არ მოაწერეთ. მივედი სამსახურში და HR-ს უთხარ ის ტიდრა მეთქი, დღეს მეთქი ლომებისთვის არ არის, მეთქი კარგი და მოდი ხო შეიძლება რომ გადავდოთ და ხვალ მოვაწერე. არ მოვაწერე, ამდენზე ჯერა. ორი დღის მერე დამიბარეს ხელის მოსაწერად. ეს ორი დღე იყო ზუსტად ის ორი დღე, როდესაც კარგად გავერკვია კონტრაქტებში, რომ მე არ მქონია გამოცდილება სამსახურიდან წამოსვლის და კონტრაქტში კარგად ჩახედვით, კარგად ჩავიხედე ჩემი იურისტ მეგობრებთან ერთად და ზუსტად ისევე შეიცვალა ის კონტრაქტი, აბსოლუტურად სხვანაირად დაიწერა ჩემს სასარგებლოდ და ძალიან კმაყოფილიც დარჩიდა. რომ მომეწერა ლებისი რადიოში ვიყავი წამყვანი და უნდა წაგვეკითხა ყოველდილით პატარა ჰოროსკოპის ყველა ნიშნისთვის, შენ გახსოვს ის რადიო, მე და შენც მოგვიწერეთ მუშაობა და ერთ დღესაც ვერ ვიპოვეთ ის ჰოროსკოპი, ამობეჭდილი ხდებოდა და ვიპოვეთ ძველი გაზეთი, ანუ წინა წლის რაღაცა რიცხვის ერთ-ერთი გაზეთი, სადაც ბოლოში იყო ჰოროსკოპი. მე და ჩემო მეწყვილემ წავიკითხეთ ეს ჰოროსკოპი როგორც ვითომ იმღევანდელი. Ну ერთ-ერთი ჰოროსკოპის ნიშაში ეწერა რომ სახლდა რომ გახვალო. საშროება არის იმის რომ ფეხსაცმელს ძირი გაზრესო. რამდენიმე ხანში დაახლოებით 10 წუთში რეკავს ქალბატონი და ისტერიკაშია რომ სად ნახეთ ეს ჰოროსკოპი, საიდან წაიკითხეთო, იმიტომ რომ ფეხსაცმელს მოძრო. ხო და ნახე, ამის პასუხიც მაქვს რომ ძალიან მომწონს რომ იმდენად დაიხვეწა უკვე ჩვენი საზოგადოება და იმდენად ზადარის უკვე რომ უკვე ჰოროსკოპი პროგნოზ ასტროლოგები კითხულობენ და არა რადიო წამყვანები. და პირადი ურთიერთობების დროს პირადი ურთიერთობების დროს კი ძალიან ასტროლოგები, მთელი ჩემი სამეგობრო ძალიან ჩართულები ვარ.
ხე ჩამირთავს კიდევაც კი ნამდვილად და ძალიან ბევრი რამე გამითვალისწინებია მაგრამ ეს არის ეს სხვათა შორის ბატონი მიხეილი გუშინ საუბრობდა ერთ-ერთ რადიოში და უსმენდი რომ თვითონ თქვა ბატონმა მიხეილმა რომ ხალხო მე რასაც გეუბნებით ეს კი არ არის 100% ეს არის 50% ზემოთ რომელსაც უკვე შემდეგ თქვენი პირადი რუკა და თქვენი გონებრივი შესაძლებლობები და თქვენი შეხედულებები და ჩვენ ვართ ჩვეულებრივი ადამიანები ჩვენი ნებაა შენ ხა ჩაიფიქრე აი ამ პერიოდში ხა დღეს 22 მე ჩაფიქრებული ვარ მე 3 ორლარიანი საფულეში მიდევს ახალი წლიდან მოყოლებული და მე 4 თებერვალს ხარიც შევინახე და ვებხვიც დავტოვე და რა ვიცი ღმერთის წყალობით არა ვარ უკმაყოფილო ჩემი ცხოვრების და პირიქით დიდი მადლობა მინდა იმ ადამიანებს უთხრობით გვეხმარება სწორედ წარმართვის უნდა იყოს თავის ცხოვრებით უკმაყოფილო რომ ჯერერთი პროფესიონალია თავის საქმეში მეორე რო ადამიანიშიც ბატონმა მეშქენა ძალიან დიდი წვლილი შეიტანა დადებით ენერგეტიკას არის ძალიან მეგობრული და ძალიან კეთილი და ეს მე ვცვლი აი ჩემიდან განსხვავებით ვთვლი რომ ცხოვრების გზაზე ძალიან მაგრად მოქმედებს და მუშაობს და ჩემში სამწუხაროდ არ არის ნუ ეს მიმართულება მე მაგალითად ძალიან მეხმარება ადამიანებთან ურთიერთობაშიც მეხმარება და თუნდაც აი ხა ყველა მიცის რომ მე არაერთ სამსახურში მუშაობ ბევრ სამსახურში და როგორც კი აი ყველა და დამფუძნებს და ტოპ მენეჯმენტის ყველა ასტროლოგიური ნიშნები ვიცი და მეტნაკლებად ძალიან კარგად მადგება მათთან ურთიერთობაში. ნუ მე ეს ერთი ადამიანი ვარ ესეთი. ახლა საქმე რაშია? უფლისკენ მემავალი გზა არის ორი. ერთი არის გულიც, ჩავთვალოთ ეკლესიური, ის ის თუ ისტორია იმ შემთხვევაში და მეორე არის ასტროლოგიური. რატო გონისტ ადამიანი არის ჰომო საპიენსი. ტვინი ყოველთვის კითხვას თვავს, რატო საიდან როგორ დაბადებიდან. ეკლესია ამაზე პასუხს არ ხსენთ. რომელი ქვეყანაა თქვენთვის კარგი წარმატების კუთხით? აი დავშოთ უცხოეთში მიდიხართ. რამდენია ჩემთან ჩამოსული უცხოეთიდან გაუბედურებული უცხოეთში? ხო? რამდენი გაუში მე იმ ქვეყანაში სადაც წარმატებულები გახდნენ. ეს ცალკე თემა. ოპერაციების დღე გნებავთ. აქამდე ერთი გზა იყო უფლისკენ სავალი. არა, ჩემო კარგო, ყოველთვის იყო ორი, ამიტომ იყო ეკლესია და ასტროლოგი ერთიანი სისტემა. იმიტომ რომ ეკლესია გვეუბნებოდა გულის გზა გახსენით, ასტროლოგია გაძლევდა პასუხებს ბევრი მკითხვაზე, რაზედაც ეკლესია პასუხს არ ცემს. მაგალითად, რომელი პარტნიორია შეფის? უფალი ამბობს, რომ ჩემსკენ სავალი გზა არის ერთი და მართალი მიდიან ამ. ეხლა ეხ სხვა ერთი გზა არის, რომელიც ამ შემთხვევაში შეიძლება შეიკრას და გულს თუ გინდა შეიძლება ჩავთვალოთ ერთად, მაგრამ ეს ორივე უნდა იყოს დაკმაყოფილებული, ხო? ჩვენს კითხვაზე პასუხი ვიგაცე. ასტროლოგიას და სარწმუნოებას რატო ვაგრძელებთ? ასტროლოგი, მაგალითად, შენ გაინტერესებს, რომელი პროფესია შენთვის კარგი? კი ბატონო. აი მე გეტყვი, ეკლესია ვერ გეტყვის, რომელი შეეკლესია გეტყვის, ილოცე, გამოჩდება თავისით. ან გამოჩდება ან არა. ესმის, აქედან გამომდინარე ორივე იყო ერთიანი საქართველოში. რატო? იმიტომ რომ ეს საჭირო იყო, ორივე იყო უფლისკენ მიმავალი გზა. მე ეს გზა გააყვეს, ვიღას ვიღაცებმა, ვისაც არაცყობდათ. თქვენაც ფიქრობთ ამ ყველაფერზე. დიდი მადლობა. მიუხედავად იმისა, რომ არ ვარ დაინტერესებული და ფაქტიურად შემცხოვრებაში არც მახსოვს, რომ ასტროლოგია არსებობს. ხო იცით, თუ შემთხვევით ტყუპები რო ვარ ვიცი რა, თქო უნდა წაკითხულიც მაქვს და ეს ცნობები მაქვს ჩემს შესახებ. მაგრამ იმის გამო რომ მე თვითონ კარგი ინტუიცია მაქვს, ბატონო მიშა, იმიტომ რომ ტყუპები ვარ და შეგრძნებები ძალიან აქტიური, მე ვენდობი ხოლმე ჩემს საკუთარ იდეებს და ფიქრებს და განცდებს. თუმცა როგორც კი გადავაწყდები სადმე ბატონ მიშა ცაგარელს აუცილებლად ვაჩერებ მე მასთან დამირეკავს კიდევაც და მიკითხია გამოგადგა თუსა მიმიღია კომპეტენტური აზრი რა თქმა უნდა მე შეიძლება ეს გავითვალისწინო ან არა ეს უკვე ჩემ ფსიქოტიპზეა დამოკიდებული არის მომენტი როცა გჭირდება რომ იცოდე ვერენდობი რაღაცა სიტუაციაში არ ხარ დაწმუნებული და გჭირდება მეცნიერმა გითხრას თავის მოსაზრება რატომაც არა ეს არაფეთ არ ეხება ჩემს სარწმუნოებას, ჩემს მამაოსთან ურთიერთობას. ეს არის სულ სხვა რაღაც, ეს არის უპირატესი, ამას ან არაფერი არ მივა. არასოდეს. ანუ თქვენ განიხილავთ როგორც რჩევას, ხო რუსა ამს? რა თქმა უნდა, მხოლოდ როგორც რჩევას. გასაგებია, დიდი მადლობა. გიორგი, როგორც ვიცი, ძალიან დიდი ხანი გიორგის აჯერებნა, იმიტომ რომ ჩემთვისაც აქვს ნათქვამი, რომ კონდე ჯადო გაკეთებული.
ხო, ანუ ხვამობდი და ვიცი რომ დადიოდი რიტუალებზე, ეზოთერიკებზე. რა შედეგი გამოიღო საბოლოო ჯამში და საერთოდ გჯეროდა ჯადოსი? შედეგი გამოიღო ის, რომ საბოლოო ჯამში იმ პერიოდში ვიყავი ერთ-ერთი ყველაზე აგრესიული ესეთი ადამიანი ძალიან ბევრი ადამიანის მიმართ ამ ადამიანების დამსახურებით. ისეთ სისულელებს ვაკეთებდი, ჩემი მეგობრებიც კი გაუცებულები იყვნენ ბოლოს. აი გითხრის რომ ჯადო გაქვს, რას გრძნობდი? არ ვიცი, მეგონა, ნუ არ ვიცი. ანუ დაიჯერე რომ ტრიგერი იყო, რომ დაიჯერე რომ ჯადო გაქვს. სუსტი ვიყავი, დაიჯერე, მაგის ახსნამინდა რომ ერთ მენეჯერზე სუსტი ხარ. მინდა რომ კითხვით მოგმართოთ თქვენ, აი არ ვიცი ახლა სიშორე თუ ის არის ასატანი თქვენთვის, აქ თუ არა გიორგის ჯადო? ამ ეტაპზე ჯადო არა აქ ნამდვილად. ამ ეტაპზე არც ქონდა? აურა ქონდა შეკრული. ანუ განსხვავდება ჯადო, თვალი. აი როგორ მიხვდით ახლა რომ არა აქვს გიორგის ჯადო? როგორ არა, მაგას რა ახლა მე ცოტა თვალებიდან ვერ ვიხედები, მაგრამ ის აურა ჩემს კენია. ახლოს რომ მოვიყვანო. მაგრამ ცოტა უნდა გიორგი, მოდი ახლოს. ცოტა უნდა დაწყო. მოდი, მოდი. მასთან ერთად ნახავთ. არა, მოდი, უფრო ახლოს კარგად დაგინახოთ. მოდი. მოდი. არა, ძალიან კარგი, ყველას წამს. აი მოვიყვანე ახლოს. ახლა ჯადო ნამდვილად არ აგაქვს. ნერვები უნდა დაიწყნაროთ, ნერვოზული შეტევები გაქვს. იქით რა, ეხა თქვენ ცდილობთ რომ თავი იმართოთ, რაღაცა თავდაცვის ფორმაში. მე რა ვიცი, თქვენთან თავგასამართლებელი პირველად ხედავ. აი ნერვები დაიწყნაროთ, ჩემი რჩება. ნერვები მე მაგ დაწყნარებული თქვენ დაიწყნაროთ. და ისა, ქალანოროლია, მე მაგ აგრესიით აღარ მოსული. მე მე რა დღეში ვარ? მე არ ჯადო ხო არ მე? წეღა ხო გითხარი? არ მაქვს. არა კაცო, რა ჯადო არა. აქ ვინმე აქვს ჯადო? არა ეხლა ამ ხელა დარბაში ესე ყველას ვერ ეტყვი. ყველას თავისი ანგელოზი ყავს, ჩემო ბატონო. მე მყავს. როგორ არა ყავს? როცა ეშმაკია, მაშინ ჯადოა და როცა ანგელოზი ყავ, სახშიც ანგელოზი ტრიალებს. ჩვენ დღეს უკვე 6-6-იანი წელიწადში ვართ, ვინც უნდა გაიცინოს, ვინც უნდა დაიჯეროს, თუ გინდა ვისაც უნდა ექსპერიმენტს ჩაუტარებ, ვისაც არ ჯერა. მოდი გინდა იმ ადამიანზე კარგი ვცადოთ, გინდა ცუდი. ჯადო 40 დღეში კლავს ადამიანს. რატო ამდენი უბედურობა? რატო უნდა მიხვდეს ადამიანმა აქვს თუ არა ჯადო გაკეთება? მაგას რა უნდა ჩემო კარგო, ჯერ ერთი ზოგს უფლობა ეწყობა, ზოგს ქმართან გაცილება, ზოგს მამაკაცებს ლოგინის ჩაკეტვა, ზიზღი ოჯახში ეწყება. ეხლა მიხედი, ლოგინის ჩაკეტვა რა არის? როგორ ავთქვა, რა ვიცი. ურთი ექსი აღარ უნდა. ხო, ნუ ესე ეხლა გაშიფრულად არ მითქვია, მაგრამ 1000 გინდა უფულობა, უხასიათობა, გამეუჭირება. ადამიანებო, იქნება ეს ყველაფერი იმის ბრალია, რასაც დავთეს იმას ვიმკით მე. მე ჩემი პირადი მაგალითით, რასაც დავთეს იმას ვიმკი ადამიანი, ყოველთვის ეცია. ხორება არ არის, თუ მიდის დისჰარმონიაში. ეს ადამიანები დაუშვებს ეს კარგად გძნობ თავს ყველაფერთან და ხალხზე მაგზეგ ნელ-ნელა შეიძლება. ხალხია, ხალხნო გაბოროტებული. ისეთი გამწარებული ხალხი მაკითხავს. კარგად რო ადამიანი ვერ იტანენ. სასიკვდილო ჯადოებს უკეთებენ ერთმანეთს. და ეს რატოა მომრავლე? ზურა პირველად ხედავ პირდაპირ ეთერში. კი ბატონო. იცი როგორ ახარ? იცა ეკლესიურში ხო მეც ეკლესიური ვარ და კი ბატონო. რა ვიცი, რაზეა ლაპარაკი. მაგრამ თქვენ რო თვალი გაქვთ, არ ვიცი, შურიც კდება სულ ყველა. ვიცი. აი გლამის გა თითქოს იმისას ჭამდე და სვამდე. მოდი შენ კიდე უფრო კონკრეტულად ვიხრათ. ეხლა ის შურთო რომ ძალიან უყვარს თავის ცოლი, პირველი აქედან დავიწყოთ. რა უნდა ქნა ზურა მე ხა თვალისგან თავდასაცავად რა რა მოიმოქმედოს? არა, ზურას ეკლესიურათაც შეუძლია. მერე ცალკე გეტყვით უნდა რა უნდა გააკეთო. ქაბატონოლია, როცა ერთი ადამიანი უკეთებს მეორეს ჯადოს, არის ჯება ეს ჯადოს გამკეთებელი? კი, ჯადო კიბოა, სხვა რა არის? კიბო ემართება იმ ადამიანს გამკეთებელს და თუ არ მოხსნა და არ მიაკითხა თავის დროზე იმასაც დაემართება. ანუ ჩვენი საყვარელი მტკვარიც სავსე არის ჯადოებით. მე კი, რო წყალი ადიდდებოდა და პარლამენტიც სავსეა ჯადოებით. ეს თლიან თბილისის აურაზე არ მოქმედებს? ჩვენ თბილისის აურაზია, ხო, ეს ჩვენ თბილისის ის ადამიანი იქ რო აგდებს, მართლა კი არა, ვინც გაკეთება იცის, შეიძლება მართლა კარგად გახდეს, ქმარია შეყვარებული, შეურიგდეს, სულ ყველაფერი, მაგრამ სხვაზე როგორ მოქმედებს? და ეკლესიას რომ იმართოს ადამიანმა, ეკლესია რა შვება? აი ჯადო. ეხლა ვეკითხვით, ღვთისმშობლის ეკლესია პაპაჩემი საშენებულია წერეთელზე. რო შევდიოდი 14 წლისა, უფალი ესე იყურებოდა. ღვთისმშობელი ზურგით არის და ქვითინებს. ანუ რისი თქმა გინდათ ეკლესია? არა, რისი თქმა მინდა, ღმერთი აღარ უყურებს ყველას. აღარ უყურებს ყველას, დაიღალა უკვე. შედიან, ან ფული მინდა, ან კაცი მინდა, ან მომაპარინე და ღმერთს. და ვინ შედის იმ დახმარებისთვის, რომ ჯადო აქვს, ინგრევა მისი ცხოვრება? 1000 კაციდან ერთს გამოაქვს მადლი ეკლესიიდან დღეს.
წლები მოუნდებათ ლოდინი რომ უფალი დაეხმაროთ ისე ქვიტინებს ღვთისმშობელი. არა, არ არის ესე ხალხო. როგორ ხედავთ რა ელოდება ჩვენს ქვეყანას კარგი? თუ შეიძლება რომ დავწყნარდები ეს რა ქვია ამ პანდემიას ეს პანდემია წავა. თავარია ეს ხალხი გაბოროტებულია, ცოტა მობრუნდეს. თუ ცოტა მობრუნდებიან და სხვისი არ შეშურდებათ, ყველაფერი კარგად იქნება. აი და დადებითი აურა გაუჩნდა. აუცილებლად ეს ამათყოფობაც წავა, მაგრამ მე რაღაცა შემოვა კიდე. ბატონო მიშა, თქვენ რას ფიქრობთ? როგორ ფიქრობთ? რა ეშველება ჩვენს ქვეყანას? ეშველება ყველაფერი, ოღონდ რო უნდა ამას და ცნობიერების შეცვლა, თავისთავად და სულიერების გზაზე დადგომა. ოღონდ არა ესე. რომ ეს კარგია და ეს ცუდია. გესმით? ანუ აქ ჩვენ ვოდი ესე თქვა ეკლესიაში უამრავი ადამიანი დადის, მათ შორის გაბოროტებულიც, ბოღმეანი, შურიანი, წყენიანი, ეკლესიიდან გამოდის და პირწავარნილ გინებაზე გადადის. მინახავს მე ეს. ეს არფეს არნიშნავს, ჯერ ერთი. მეორეც ერთი, ეკლესიური კიდე ეს არნიშნავს, რომ შემიდიხარ სწორი ღვთის გზით. შეიძლება ეკლესიაში იმალებოდე, მოდი ესე თქვა, და სინამდვილე სულ სხვა რამეს აკეთებდე, ხო? ბევრი შეხვედრი ასეთი. ამიტომ ეს პანაცეა. ბევრი არა, მაგრამ არა მასა. ეკლესიაში ადამიანი ზუსტად მაგითომ მიდის, როდესაც არასწორ გზაზეა და იქნება გამოსწორდეს. ეხლა საქმე რაშია? ჩემს წინაშე არის ტყუპები. ტყუპები საერთოდ მოლაპარაკე ნიშანია, გესმით? ამიტომ ან უნდა მაცალოს ლაპარაკი, ან მე წავალ. ორი ვარიანტია რა. მართმადიდებლობა პოლემიკას, პოლემიკას აზრი არ აქვს, ორი სხვადასხვა აზრია. მე რასაც ვიტყვი, სიტყვი საწინააღმდეგო და პირიქით. ეხლა მე ამიხსენით, გინდა თქვენ ესე გაგძელება ამ გადაცემის? არა, არა, მე ტყუპები ვარ, ბატონო მიშა. ეს კაცი მალაპარაკეთ, ან მე წავედი. მე ტყუპები ვარ, მეც და მე ჩავანაცვლებ ლაპარაკით, მაშინ არჩიეთ ეხლა ჯგუფი. ამიტომაც არის, რომ სხვა პოზიციაზე და არა, რა სხვა პოზიცია, პოზიცია სხვა მინახავს 1000. მაგრამ ამ შემთხვევაში შენ ჩემო კარგო, ყველას ეკამათები, გაარჩევ ეკამათები ჩემი პოზიციაზე. ისი და სხვა არაფერი არ იცის, ეგრე გამოდის, გესმის? რაც სულელია, უბრალოდ თქვენ არ მოგეწონათ ეს პოზიცია, რომელზეც მე ვარ, ეხლა და არა, მე არ მომეწონა ერთია, ყველას ეკამათები, ალბათონსაც ეკამათები, არავისი ხათურასაც ეკამათები, მაგრამ ერთ პოზიციაზე არა, ყველა რაღაც იმ პოზიციაზე ვარ, რომ რაღაცა გვაინტერესებს და შენ მე მგონი რაღაცა გულიგავდი არ დახილავს და რა? მართლა შორს წაგვიყვანს ეს თემა და სალომესთან მინდა გადავიდე კითხვით, ვიცი რომ გაქვს ხილვები, გაქვს წინათგრძნობა საოცარი. რა დამოკიდებულება გაქვს ზოგადად ასტროლოგიასთან, ეზოთერიკასთან? შენი გამოცდილება რო გაგვიზია რო. აი როგორ გითხრათ, ჩემ შობლებს არ უჯერებ, ხა ასტროლოგიას რო დაუჯერო, ხო მართლა სახლიან გაუმაგდებია რომ რაღაცაშია ესე ძაან და რაღაცით ვიხემძღვანელო, იმიტომ რომ მე ჩემი თავი ძალიან მაკმაყოფილებს და მყოფნი. ხო და მოკლედ ეს ჩემი ინტუიცია იქიდან გამომდინარე, ბევრი კი ხუმრობს ამაზე, მაგრამ მართლა საკმარისია ჩემთვის. კითხავებთანაც ყოფილ ვარ, ასტროლოგთანაც ყოფილ ვარ, პირადი რუკაც გამიკეთებია. და თუ თვალისწინებ ყოველდღიურ არასდროს. იმიტომ რომ ჩემთვის ეს არის უფრო გართობა. სიმართლე რომ გითხრათ, თუმცა ეხლა ყოველას თავის აზრი აქვს და თქვათ გიორგის აზრით ჩემთვის ასე თქვათ გასათვალისწინებელია და იმ ადამიანების მაგალითად ვისაც ჯერა. ანუ საბოლოოდ მაინც ინტუიციას ეყრდნობი. ჩემსაც. მორიელი ხარ, ხო? მორიელი ვარ, ხო. ერთადერთი რაც მართლა სულ ემთხვევა, აი ესე რომ გადახედო ჩემ ოჯახს, არავინ არ არის ბოღმა. აი მე რატო ვარ, არ ვიცი, მაგრამ აი ჩემს ასე თქვათ, ხო, მორიელობაში ეგ წერია. ამაზე საერთოდ არ ვლაპარაკობ ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან მაკრიტიკებენ, რომ აი არ არსებობს, არ არის ეს ნამდვილი, იმიტომ რომ მე მართლა ეს ხილვები რომ დამეწყო მამ ჩემის მერე. რა სახით არის აი ხილვები, საინტერესოა. დამეწყო სიზმრის სახით ხილვები და ეს გრძელდება დღემდე, 20 წელი გავიდა, 21 წელი გავიდა მას შემდეგ და დღემდე არის ეს ჩემ ცხოვრებაში და მიუხედავთ იმისა, რომ ჩემი მამაო მეუბნებოდა, რომ არ შეიძლება სიზმრებს ნუჯერებ, იმიტომ რომ ეს არ არის სწორი. აი მაშინ იყო პირველი რაც ვქენი რომ არაბის მოსმენა არ მიდოდა, იმიტომ რომ ეს ჩემთვის იმდენად დიდი ბედნიერება იყო, რომ იმ ადამიანს ვეხებოდი და ვგრძნობდი და ვუყურებდი და ვისმენდი, რომ იმ მომენტში ძალიან შორს წავედი ეკლესიიდანაც და ვთქვათ, ნუ ხა ჰოროსკოპზე არ მოგსაუბრე. თუმცა მე ყველაფერი დაალაგდა ისე, რომ რა თქმა უნდა ხა ეკლესიაში დავდივარ. ხილვები სალომე კიდე
კი, ჩემ შემთხვევაში ხა ეს ასე არ არის, მაგრამ აი ძალიან თუ გამიჭირდა, მაშინ ძალიან დიდი დოზით არის ჩემთვის. და რამდენად ვითვალისწინებ ხილვას? ვითვალისწინებ კი არა, ჩვეულებრივად როდესაც ვითხოვ დახმარებას და ვთხოვრო აი ეხლა დამეხმარე, იმიტომ რომ ძალიან მჭირდები, ნუ რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს, ისე მილაგდება ყველა პრობლემა, რომ მართლა არაფერი არ მჭირდება სხვა. ოღონდ იყოს ყოველთვის ჩემთან. გამბატონო, აი თქვენ გაქვთ მინიშნებები რაღაცა ის სხვა სამყაროზე და აი რა სახის ის მინიშნებები გაქვთ და როგორ ხდება ეს? ძალიან საინტერესო მინიშნებები მაქვს ყოველთვის. მე ძალიან რელიგიური ვარ, მწამს უფლის, უფალი ორჯერ დამესიზმრა, ისე რომ აი მეგონა რომ ცხადში ხდებოდა ეს ყველაფერი და უფალი დამესიზმრა იმ პერიოდში, როდესაც მე ძალიან ცუდად ვიყავი და სიკვდილის პირზე ვიყავი მისული. და აი უფალმა სიზმარში თითქოს განკურნა. ნუ აი ესე ხე, აი ესე ჰაერში ჩამომისვა ხელები, ამაზე არაერთხელ მისაუბრია მე სხვადასხვა გადაცემებში და ესე იგი, ნუ გადავრჩი, უფალმა გადამარჩინა, ძალიან წამს უფლის. მაგრამ აგრეთვე მე ძალიან მაინტერესებს ასტროლოგია. მიშა ცაგარელიჩები უახლოესი მეგობარია, ჩვენ წლებია მეგობრობთ. მიუხედავად იმისა, რომ ასეთი სიახლოვე გვაქვს, მე ყოველთვის ვეწინააღმდეგობოდი, რომ მეტყოდა მიშა, რომ ესე გააკეთე, მე უკუღმა ვაკეთებდი და ყოველთვის წაგებული ვიყავი ამ შემთხვევაში. ანუ მიყვები თქვენ პირად რუკას და ეს იცით რა, არ მიყვები თქვენ, წარმოიდგინეთ რუკაც არა მაქვს. მე მიუხედავად იმისა, რომ ბიჟას ბავშვის დათლია ვარ, როგორი ახლობლები ვარ. მე ის კი არა, მომავალიც მაქვს ნანახი. ნუ ვისი მომავალი თქვენი? აი არა, ჩემი მომავალი არა, სამყაროს მომავალი მაქვს ნანახი. სულ სხვანაირი სახლები, სულ სხვანაირი ცხოვრება, სულ სხვანაირი რაღაცა დამოკიდებულება, აი როგორც სულ. კარგი თუ ცუდი, უარყო. ანუ რაღაცა დროში. არა, ცუდი არა, უფრო თანამედროვე და უფრო ისეთი გამიდარებული. ანუ 2085 წელს? ხო, აი დაახლოებით ესე, მე არ ვიცი, მაგრამ მე ესეთი სამყარო არ მაქვს ნანახი, მაქვს ნანახი მომავლის სამყარო, როგორი უნდა იყოს. სახლებიც კი მახსოვს. როგორები იყო სახლები? იცი როგორ, აი დაახლოებით, აი ძალიან მაღალი სახლები იყო. თქვენ გოგიდოლიძეზე ნახეთ სიზმარი? ძალიან დიდი ხნის წინ, სანამ გოგიდოლიძე დაიღუპებოდა, სამი დღით ადრე ვხედავ სიზმარს, გოგის სახლში ვარ და ვხედავ, რომ წყლები ჩამოდის კედლებიდან და ჭერიდან ჩამოდის წყალი. ძალიან შევშინდი, ახლა არ მენიშნა კარგად ეს ყველაფერი მე. გავიღუძე, არავისთვის არ მითქვი არაფერი, რა თქმა უნდა. და გადის სამი დღე და ნუ აი ხაც ისე განვიცდი ამ მომენტს, რომ ვიგებ, რომ გოგიდოლიძე საშხაპეში შევიდა წყლის ქვეშ და დაიღუპა. ნუ ესე იგი, თქვენ ვერ წა, აი პირველად მომყვები ამ ამბავს, იმიტომ რომ ნუ ეხაც მეტირება ისე ვინერვიული და დღემდე განვიცდი მაგ ამბავს, მაგრამ მე ვერაფერს ვერ დავეხმარებოდი ვერაფრით. ვერაფერს ვერ ვისავდი. თიკასთან მინდა გადავიდე. დიდი მადლობა, რომ ჩვენთანხან თიკა და ძალიან მაინტერესებს შენი დამოკიდებულება, როგორია ჰოროსკოპის მიმართ და საერთოდ თუ გამოგიყენებია სიყვარულის დროს, ან წყვილის არჩევის დროს, ან მეგობრის არჩევის დროს. თუ გიმკითხავია. დავიწყებ ჯერ ასტროლოგიით. ზოგადად ასე მაინტერესებს ხოლმე, რომ გითხრათ, რომ ძალიან გატაცებული ვარ და რაღაც ყოველდღიურად ასტროლოგიის მიხედვით ვცხოვრობ, არა, უბრალოდ ეს რაღაც გვერდები მაგ გამოწერილი, ვკითხულობ ჩემი ზოდიაქოს ნიშნის რაღაც ინფორმაციას და ძალიან ვერთობი ხოლმე ამ ყოლაფრით და მიყვარს, როდესაც აი ახალ ადამიანებს ხვდები, ვეკითხები ყოველს, რომ შენ რა ხარ ზოდიაქოთი, შენ რა ხარ ზოდიაქოთი და რაღაც დაახლოებული ტიპაჟები, ვიცი? ხშირი ურთიერთობა თუ გაქვს ერთი და იგივე ნიშნის მქონე ადამიანებთან? აი ესეთი დამთხოვები არის კი, ჩემ სამეგობროში ძალიან ბევრი ვერძია მაგალითად და ამას რაღაც ვაკვირდები ხოლმე. შენ თვითონ ვინ ხარ? მე თევზები ვარ. თევზები ხარ? ხო, თევზები ვარ და ანუ მე ზოგადად აი ეს ჩემი ზოდიაქოდან გამომდინარე ვიცი, რომ ძალიან განვითარებული მაქვს ინტუიცია და ზოგადად აი მიყვარს ესეთი რაღაც არაზებუნებრივი რაღაცებზე კითხვა და დაგება. ყავაში იხედები ხოლმე ყავაში? არა, მკითხაობა და მაგია მხოლოდ ჰარი პოტერში მომწონს, დანარჩენი ჩემგან ძალიან შორსაა. აი ქალბატონი ილიასი რამის აწინააღმდეგო? მე არ მინდა რომ იმე შეურაცხყოფა მივაყენო, მაგრამ აი საერთოდ 0%-ით ვარ დარწმუნებული იმაში, რომ მაგია არსებობს ზოგადად ჩვენ სამყაროში. ესე ვარ, წავალ გადაცემებში, ვაიმე რა მინდა მკითხავთ და არ გავა ერთი კვირა, ერთი თვე
მირეკავენ. Შენი სარახარო თქვი არ წავალ მკითხავთან. მე მაგალითად მქონდა პერიოდი, როდესაც არ ვიყავი კარგად და რატომღაც მინდებოდა ქვების ტარება. აი რომ დავინახავდი იერუსალიმში არის დიდი ქუჩა ჩასავლელი სანამ აცხრის საფლავთან მივალთ და ქვები ეყარა ბევრნაირი იყიდება და აი მინდოდა რომ როგორც ადამიანს წყური აი ისე შევხებოდი ამ ქვებს. მე გავეცანი ამას და აღმოჩნდა რომ ესეც არის უდიდესი თერაპია. დიდი ძალა. და თაკო შენ თუ მიგიმართავს მსგავსი ან ქვებისთვის, ან რაღაცა მეთოდისთვის, შენი წარმატებისთვის და შენი კარგად ყოფნისთვის. კი, მე მაქვს ჩემი მეთოდი წარმატებისთვის. მე ვიღვიძე ბედნიერი და ვიქნი ყოველგვარ კომფორტს ყოველ დილით იმისთვის, რომ უფრო კარგ ხასიათზე ვიყო კიდე ვიდრე გავიღვიძე. ყოველ დღე გამოგდის? იცი რა, ყოველ დღე ერთნაირად არ გამომდის, მაგრამ ვცდილობ, რომ ყოველი დღე იყოს ისეთი ნათელი და დადებითი. ვცდილობ რომ აი ბევრჯერ ყოფილა დავუშვათ რაღაცა ისეთი მომხდარა ჩემს ცხოვრებაში, რაზეც ალბათ უნდა ბევრი მენერვიულა და ყოველთვის ვცდილობ რომ მალე დავასრულო ნერვიულობა, იმიტომ რომ მინდა ვიყო ბედნიერი. მე გეთანხმები, მეც ესე ვიწყებ ყოველ დღეს, მაგრამ ხო ხო გვევიწვალი ვიღაც ადამიანი მოვა ნერვებს გიშლის მაინც. აი ესე დროს რა შევები. კი ბატონო, ვაიგნორებ ასეთ ადამიანებს და ვცდილობ რომ მათი ენერგეტიკა არ შემოვიდეს ჩემს ცხოვრებაში. ვცდილობ რომ ესეთი ადამიანები დავბლოკო და ძალიან ნაკლებად იყვნენ ჩემთან. ადრე ამას ვერ ვახერხებდი, თუმცა ახლა უფრო უკეთ ვახერხებ. წინადგრძნობა, რაღაცა ხილვა. წინადგრძნობა, ნუ აი ჩვეულებრივი სიზმარა ვარ მე. აკადემია თაკო. წეღა სალომე რო ლაპარაკობ და ვფიქრობდი რომ აი ჩემი ისტორიას ყვება თქო, იმიტომ რომ მეც მყავს ადამიანი ოჯახის წევრი, რომელიც ყოველთვის როცა რაღაც განსაკუთრებული უნდა მოხდეს შემ ცხოვრებაში, მე სიზმრება და მაფრთხილებს. რეკლამის შემდეგ თქვენ ნახავთ. აი გინდა იჯეროთ გინდა რა, მე გავარდის ხეულიდან. და ზუსტად ეს ტუნელი დავინახე, რასაც ამბობდნენ. ცოლი ხავდათ? ჩემი ქმარი იყო ჩემი ცოლი, წინა ცხოვრებაში. ცოლი წინა ცხოვრებაში.